Ეს არის ანუ ნომერ პირველი შეიძლება ეთქვა 60-ანა ჩვენი ქვეყნისთვის რომ შიდა მობილობა მაქსიმალურად გავზარდოთ რომ საათნახევარში ჩავდიოდეთ ბათუმში და მომავალში ანუ ქუთაისში სოხუმში და სხვა ქალაქებში ამისთვის მნიშვნელოვანია რომ ჩქაროსნული კინიგზის კვანძი იყოს ქალაქის ცენტრში და კი ბატონო სამგზავრო კინიგზაზე არ მოხაპარაკ თუმცა ის პრობლემა რაც ქალაქს აქვს კინიგზასთან დამოკიდებულებაში ერთი ეს არის საკინიგზო მეურნეობები დეპო გვაქვს დეპოები რომელიც შეიძლება რომ მარტივად გადავიტანოთ ეს არის საატვირთო რკინიგზის მოძრავი შემადგენლობის გადაადგილება, რაც რკინიგზის პროექტის დასრულების შემთხვევაში კარგი იყო, ცუდი იყო, ეგ ცალკე საკითხი და გადავიდოდა შემოვლით მიმართულებაზე და ყველა პრობლემა ამით მოგვარებული იქნებოდა. თუმცა ანუ მაინც მინდა რომ პოზიტიურად ანუ ვთქვათ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა და არ მინდა ჩვენს მოქალაქეებს ისედაც ყველა ფიქროს რომ წავიდა სამქვეყნიდან და კი ამ პრობლემამ კიდევ უფრო გაამძაფროს ეს დამოკიდებულება საერთოდ არ არის ანუ თბილისში მოცემული რეალობა ისეთი კატასტროფული რომელიც შეიძლება დღეს ჩანდეს და ის რა პრობლემას ეს არის არასწორი მენეჯმენტის შედეგი და ამაზე ბევრი ვისაუბრეთ სხვადასხვა კომპონენტში რეალურად შესაძარებლად ხშირად მომყავს ხოლმე თბილისი არის 720 კვადრატული კილომეტრი და ცხოვრობს 1.200.000 ადამიანი ნუ 1.300.000 ადამიანი მას ვთქვა ჩამოსული ტურისტების შეხვით და 719 კვადრატული კილომეტრია სინგაპური სადაც ცხოვრობს 5.800.000 ადამიანი და რელიეფურად სინგაპური ბევრად უფრო რთულია იმიტომ რომ გამდინარე დინარა რეებია და ანუ ასე ვთქვათ სხვა ბევრი წინაღობაა და დაავადებადია მარტივად საცობის გარეშე საათივით არის აწყობილი მაგალითად სინგაპურში საზოგადოებრივი ზუსტად 1 წუთი დამჩათ კი ბატონო მოდიდან ხო ჩამო შემოსავალი რამდენი აქვს არა უფრო 9 მილიონი ადამიანი არა ნუ იქ ძალიან დიდი აწყობილი ო ხა ეგეთ ეკონომიკურ მაგრამ ანუ მე ვთქვათ აი ავიღე ორი ტერიტორია ანუ შევეშვათ ანუ სინგაპურის პოლიტიკას და მოწყობის პოლიტიკა რომ აქ იგივე ტერიტორიებია ცხოვრობს 1.200.000 და ცხოვრობს 5.800.000 ანუ ჩვენც 5 მილიონი გავხდეთ თბილისში თუ სწორი მენეჯმენტი გვექნება გადაადგილების პრობლემა არ გვექნება ამიტომ თავარია მენეჯმენტი დავალაგოთ და ყველა პრობლემა ეჭვება ძალიან საინტერესო პრობლემაა საკმაოდ